დღეს თბილისში საპატრულო პოლიციამ ათამდე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები დააკავა. ისინი 26 მაისს გელათის ტაძართან მეგობრების დაკავებას აპროტესტებდნენ. ამ დროისთვის აქციის მონაწილეები თბილისის საქალაქო სასამართლოში იმყოფებიან, მათ სავარაუდოდ ადმინისტრაციული წესით გაასამართლებენ, რაც 400 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. Საპროტესტო აქციის მსვლელობისას რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ათამდე წევრი საპატრულო პოლიციამ იმ დროს დააკავა, როდესაც ისინი პარლამენტის წინ ქუჩის გადაკეტვას ცდილობდნენ. აქციის დაწყებამდე პოლიციის რამდენიმე დანაყოფი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე იმყოფებოდა. ახალგაზრდების დაკავებამდე აქციის ორგანიზატორებმა განცხადებები გააკეთეს. ისინი 26 მაისს გელათის ტაძართან მეგობრების დაკავებას აპროტესტებდნენ და მათ გათავისუფლებას ითხოვდნენ. 26 მაისს თქვენ კარგად ხედავთ, რომ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გამოავლინა თავისი დიქტატურის კლანჭები, როდესაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები 10 ახალგაზრდა დააკავა, ასე ვთქვათ, არასამართლებრივი გზით. ჩვენ მოვითხოვთ, ასე ვთქვათ, ჩვენი კუთვნილების დაბრუნებას, რომელიც კიდევ წაგვართეს მათ არასამართლებრივად. წაგვართეს ვიდეო კამერები, რომლის დაბრუნებასაც ვითხოვდით, მაგრამ გვითხრეს, რომ ეს არ ბრუნდებოდა. წაგვართეს ასევე მობილური ტელეფონებში ჩიპები იყო, მეხსიერების ეგრეთ წოდებული მეხსიერების ჩიპები იყო ამოღებული, რომელიც არ დაგვიბრუნეს. აქციის მონაწილეები დაკავებიდან 2 საათის შემდეგ თბილისის საქალაქო სასამართლოში საპატრულო პოლიციამ გადაიყვანა. პროცესის წინააღმდეგობის მოძრაობის წევრებიც ესწრებოდნენ. 6 ადამიანი უკვე გადმოყვანილია სასამართლოში, ჯერ პროცესები არ დაწყებულა, უბრალოდ ესენი მოსაცდელში ყავთ. სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჩვენ არ ვიცით, მაგრამ როგორც გავცელდა ინფორმაცია, რომ ჩვენ გითხრეს, რომ ეს ადმინისტრაციულ სამართლად აღვივა და ადმინისტრაციული მუხლით გავასამართლებთ. დაკავებულებს სავარაუდოდ ადმინისტრაციული წესით გაასამართლებენ, რაც 400 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს.